Salom, shudovis, megobrebo. Mogesalmebit. Es ekha gadavtsqite chamezera video live-i, gamoxmianebodi, gamoxmaurebodi im moulenas, rats ungretshi chatarda da gharibashvili gamovida sitqit, sakartveloshi ki ეგრევე მოხდა, როგორც ხდება საერთოდ იმ წუთში ყველაფრის დავიწყება, აღტაცება, ტაშბანდური, ჰაიჰუი და მე ვამაყობ ჩემი პრემიერით, რა პრემიერი გაგვაჩნია, აი ესე შემდეგ, ესე შემდეგ. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მე აქ არავის ალანძღავად არ წერ ამ ლაივს, მე ვამბობ უბრალოდ იმას, რომ ჩვენ ქართველები ვართ ძალიან გულუბრიყვილო ხალხი. ძალიან გულუბრიყვილო ხალხი რა, მოკლედ. ერთი ტკბილი სიტყვით ქართველების გულის მოგებას არაფერი არ უნდა. Და მინდა უბრალოდ ამას გამოვეხმაურო. ჯერ ხალხმა საერთოდ იცის რა მოხდა, რა ხდებოდა, რა ფორუმი იყო, რა ფორუმზე იყო მიწვეული. ამდენი ხნის მონატრების შემდეგ როგორ მოხდა და როგორ იქნა ხსენებული ღმერთი, სამშობლო, ადამიანი, ეს ქრისტიანული ღირებულებები, რასაც ასე ვარ მთელი ქართული საზოგადოება მონატრებული და რასაც სიბნელეთ და ბოროტებად გვითვლიდნენ საქართველოსში მთელი ამ ხნის მანძილზე, რა ხდებოდა საერთოდ უნგრეთში, იცის ვინმე? დესაც ასე ზედაპირული საზოგადოება გაგვაჩნია და მხოლოდ ზედაპირულად შეგვიძლია ვისაუბროთ. მინდა უბრალოდ ავხსნა ორი სიტყვით ის, რაც ხდებოდა უნგრეთში. უნგრეთში არაფერი ახალი არ მოუგონიათ. ეს იყო, ეს არის ამერიკული პოლიტიკური ძალების, ასე რომ ვთქვათ, კონსერვატიული ძალების, და მინდა ვთქვა ის, რომ ამერიკას ჩვენ წარმოგვისახავდნენ ყოველთვის და გვიხატავდნენ იმას, რომ ამერიკაში არის მხოლოდ გარყვნილება, გადაგვარება, ეს ლიბერალიზმი, ეს ამერიკანიზმი, ეს უბედურება, ეგრე არ არის. მე არ მიცხოვრია ამერიკაში, მაგრამ ბევრი ჩემი მეგობარი ცხოვრობს და ისწავლია ამ ქვეყნის ირგვლივ, რაღაცა მქონია, რაღაც შეხება ამ ქვეყნის სტრუქტურებთან და ვიცი რაც ხდება. განსაკუთრებით სამხრეთის შტატები ყოველთვის იყვნენ კონსერვატიულად განწყობილები და ყოველთვის იყვნენ დამოკიდებული იმ ქრისტიანული ღირებულებების მიმართ, რა ქრისტიანული ღირებულებების მიმართაც ამერიკის კონსტიტუციის მამები, იგივე ტომას ჯეფერსონი, როჯერ შერმანი და სხვები, ბევრი ახ ჩამოთვლას არ დავიწყებ, ვინმე ჭკვიან მოაჩვენოთ თავი, ამბობდნენ, ჯეფერსონის სიტყვებია, რომ რომ ვიცი ამერიკას ღმერთი რო სამართლიანია, მეშინია წარმოვიდგინო რა ელოდება ამერიკასო და ეს ო მასონი და ასეთი და ისეთი, ასეთი ადამიანის სიტყვები არის ეს. ამიტომ ეს პოლიტიკური მოძრაობა, კონსერვატიული მოძრაობა, რომელიც არის წმენასთან და ქრისტიანობასთან დამყარებული, ძალიან ძლიერი არის ამერიკაში. მათ შორის მინდა ერთი რაღაცა უნიშნო რა, ამ ყველაფერთან ერთად ამერიკაში სხვათაშორის ძალიან პროგრესული არის მართლმადიდებლური მიმართულება, მართლმადიდებლური ქრისტიანული მიმართულება და ძალიან პროგრესირებადი რელიგია არის სხვათაშორის ამერიკაში მართლმადიდებლობა. ჩვენ ახლა ჩვენ ქვეყანაში რა ხდება იმას არ გვეუბნებიან და ახლა ამერიკაში რა ხდება იმას ვინ გვეტყვის, ხო? ამიტომ ის ბრძოლები, რომელ ბრძოლებსაც ჩვენ ხედავთ საქართველოში, იგივე ლიბერალებს და კონსერვატორებს შორის, იგივე აი ამ LGBT-ების და ამ უბედურების მიმართ, ამ ყველაფრის მიმართ უნდა ნახოთ ამერიკაში რა უბედურებები ხდება, აწყებული სასამართლო პროცესებიდან, ფიზიკური დაპირისპირებით და დაიღალ ამერიკული საზოგადოებაც ამ ლიბერალიზმის შხამით და გლობალიზმი განიცდის აი ამ კატასტროფულ რეგრესს, რომელიც რეგრესის აზერტუგვიან გარდაუვალი იყო და სხვათაშორის რეიგანი, რომელიც კონსერვატიული მოძრაობის პარტიის და მოძრაობების წევრი იყო, მისი სიტყვები არის, თუ კი ჯერ წარმოიდგინეთ, კიდე რამდენი ხნის წინ, ჯერ კიდე ლიბერალიზმის ეპოქა დგებოდა, ასე რომ ვთქვათ, დასაწყისი იყო, მას აქვს ესეთი სიტყვები ნათქვამი, რომ თუ კი ოდესმე ამერიკაში მოვა ფაშიზმი, ის მოვა ლიბერალიზმის ნიღბით და მოვიდა კიდეც ამერიკაში ტიპიურად ფაშისტური ლიბერალური ელიტა არის, როგორც საზოგადოებრივ ბომონძღში, ისე პოლიტიკურ ბომონძღში და ამერიკა არის რეალურად სამოქალაქო ომის ზღვარზე. ამერიკული საზოგადოება არის
აი ამ უბედურების წინაშე დგას, რომელიც 2024 წელს ან გადაიტანს ის ამ ყველაფერს, ან სამოქალაქო ომი დაიწყება, სამოქალაქო ომი რო დაიწყოს, კიდე ამერიკა ის ქვეყანა არის, სადაც 280 მილიონი რეგისტრირებული იარაღი არის მარტო გაყიდული და ესე ხა ვიღაცას საქართველო ნუ ეგონება, რომ დაშლი მდგომარეობაში უნდა კონდეთ შენახული იქ, რომ მართლა უბედურება მოხდეს და სამოქალაქო ომი მოხდეს, სისხლის გუბეები დადგება და ამერიკაში ეს სერიოზული პრობლემა არის და ამიტომ მთავრი პოლიტიკური ძალები ცდილობენ, რომ მსოფლიოში მოახდინონ კონსერვატიული ძალების გაერთიანება. მშვიდობა მოგცეს ხვიჩა ღმერთმა, უფლისწყალობით არამიშავს. მადლობა ჯიგარო, შეგეხმიანები ცოტა მოგვიანებით. Da, e situația არის ამერიკაში, ამიტომ ისინი ცდილობენ, რომ ნელ-ნელა მსოფლიოში იქნას მოძებნილი კონსერვატიული ძალები, რომელი კონსერვატიული ძალებიც აი ამ ლიბერალურ ფაშიზმს, ამ გლობალისტურ უბედურებას დაასრულებს. ამ ასე რომ ვთქვათ, ამ საზოგადოების გაერთიანება ჩაატარა ფორუმი უნგრეთში, რომელიც არის ევროპის ერთ-ერთი, ასე რომ ვთქვათ, თავარი ბასტიონი, რომელიც ვერ დაამხეს, ვერ დაცეს და უშუალოდ მართლა ლიდერი მისი ვიქტორ ორბანი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მისი ქვეყანა არის ევროკავშირის და ნატოს წევრი, ცდილობს გაატაროს სუვერენული დამოუკიდებელი პოლიტიკა, მოახდინოს მის ქვეყანაში ამ ლგბტების და ამ უბედურების და ამ შხამის და ამ ყველაფრის აკრძალვა, აკეთებს კიდე წარმატებით, სხვათა შორის სოროსის ფონდი უნგრეთში დიდი ხნის უკან არის ამოძირკული და ამოკვეთილი. მადლობა ღმერთს, დაისვენა უნგრელმა ხალხმა და უნგრეთის საზოგადოებამ და სხვათა შორის ერთ-ერთი ევროპული ქვეყანაა, სადაც მას შემდეგ, რაც ამოძირკვეს ეს ყველაფერი, ეს შხამი, ეს უბედურება, დემოგრაფიული მატება აღინიშნება, იმიტომ რომ ლიბერალების შექმნილი საზოგადოება ხო განადგურებაზეა ორიენტირებული და მოსახლეობის შემცირებაზე უნგრეთში პირიქით დაფიქსირდა. და აი ამ ფორმატში იყო ეს ყველაფერი მომხდარი. ეხლა საქართველოში როგორც ორღობის ჭორიკნებად ქცეული რაღაცა, იქ ვიღაცის ოფისები, იქ ვიღაცის არასამთავრობოები, თურმე ანტი-LGBT აქციაზე წავიდა ღარიბაშვილი და ასე შემდეგ და ნუ გამოვიდა ახლა კაცო სიტყვა თქვა, იმნაირი ქვას გახეთქავდა. ახლა უშუალოდ გადავიდეთ ღარიბაშვილზე, მე შორი გზიდან დავიწყე, უბრალოდ შორი გზიდან დავიწყე ამაზე საუბარი, რომ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, ამაზე მეთქვა ორი სიტყვა თუ არა. რეალობაში მინდა მე დიდი ხნით არ შეგაწყენ თავს, აი ამ კაცზე ვილაპარაკო რა. და სხვათა შორის ეს ფორუმი იმართებოდა სახელწოდებით ღმერთი სამშობლო ოჯახი. აი ესეთი იდეა გააჩნიათ კონსერვატიულ ძალებს, სოფლიოს კონსერვატიულ ძალებს, რომელიც ატარებდა ამ ფორუმს. და გამოვიდა ღარიბაშვილი უსმინე, რა თქმა უნდა, მეც მომეწონა ბევრი რამე, რა თქმა უნდა. ახლა ქრისტიანი ადამიანი ვარ, ქართველი არ მინდა ეს საერთაშორისო ტერმინი კონსერვატორია და ეს ვარ ქართველი ქრისტიანი მართლმადებელი ადამიანი, რა თქმა უნდა, აბა არ უნდა მომწონებოდა, როდესაც ჩემი ქვეყნის წარმომადგენელი საუბრობს ღმერთის სამშობლო ადამიანი, საუბრობს პატრიარქზე, საუბრობს რწმენაზე, საუბრობს ოჯახზე, საუბრობს ესეთ რაღაცებზე და გებატონო ხო, მეც მომეწონა, მაგრამ პირველ რიგში ერთ-ერთ შესწორებას შევიტან რა. და ამ ღარიბაშვილს მინდა მიმართო. აი ესეთი რაღაცა წამოროშა. ჯერ ამბობს ეს პატრიარქი და ქრისტიანობა და ასე შემდეგ, და ესეთი რაღაცა წამოროშა. ჩვენო მივიღეთო კანონიო და ვამაყობთო ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებით. რომ არცო უმცირესობასო და არცო უმრავლესობასო ერთიმეორისო დაჩაგვრის უფლება არ აქვს. რითი ამაყობს ერთი ეს კაც? ეხლა მე ვეკითხები ღარიბაშვილის ფანებს, რომლებმაც ალბათ 100%-ით მოისმინეს ეს ყველაფერი, მაგრამ ეს გაატარეს კურსი იქით. მაინტერესებს ერთი კითხო. რითი ამაყობ? იმაზე, რაზეც რო კითხოს კაცმა, შენმა საფიცარმა პატრიარქმა გითხრათ მთელ და მთელ თქვენ საქოცეც, რომ ნუ გააკეთებთ ამას, როგორ შეიძლება უკანონობის დაკანონება. არ იყო ეს მე ხო არ მომიგონებია, ეს ხო პატრიარქის განცხადება არის და ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით ხო ასე იყო.
რო არ შეიძლებოდა ამ ყველაფრის მიიღება. რატო მიიღეთ? Da, ახლა თურმე ამაყობთ ამით, ხო? დააკვირდით ახლა ამ ადამიანის უბრალოდ ცხოვრებაში მეძღა ფარისეველი ადამიანები რა. ფარისეველი ადამიანები. მე გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ კონსტიტუციაში შევიტანეთ ქალის და მამაკაცის ქორწინების ეს რა ქვია, ერთობა. Რო ოჯახი ესა. Მაგ ხელმოწერა რო შეგროვილიყო Milion oras e atas helmoțera, șven moa grovit. Huar da gavit. Huar da gavit, da șen da, nu rad că unda ha ik, pe ur șeniani cu a ha șen, izli egez tu a gatsu, sau șen roge me gobre. Ar moa grovit. Tu ar sar tu targin dodat magis mireba. Sar tu targin dodat magis mireba. Mai tu, da, quens mire, arceul, prezident. Margulașul, șeutanet, referendumze, milion orasiatasi, helmoțera, cartuelis. Răceața e relico, Constituția și eu, Jahis, ar trebui să ar copila cu unii partei și inițiativă. Ar coniat cu unii surveli. E zgaidzulet, maș. La maciori, stresi, si, didi, liluele, mewaxeru, aerte, liluele, marmit, când am obralut. Lelu are tpint magazin, se oambo. Ana Națulișvili, mașini cu Marguelașvilis, ceveli juridiul s-a githepsi. Lenepsi cirida, nipchausi gligiauda, ucatsrauat. Rodesacu, Oriada Mianis, Ertobariu, Sacero, ima s-o sahemci por, ahel s-o șutit, ragan schade pe bișemu guitanit, uac, asiari, o. Ce-ați cehat de internet, ahso, se golape. Da, tu ești prezident, ba, tu ești marcheul meu prezident, ba, Marguelașul meu. Uari ganat schada. Referendum este atare ba. Zicem doar, olam cargati ce daro, cartuelieri, referendum zicem, xars da ucer daro. Utchum da schrameti procentit, da schrami atetit, imasro, calis da cat sirtu baris ojachi. Da ara sua rames kesis an genderis. Ez meu reșeni ce doa. Acela, mă minte că îți cuai amas, jigar gariba, se în aruac, ac de bulida, atleti ne bulida, ama copsimit, ristui sa, ce engue brzoda. Magida misi partie. Eg, nazira la da, magida misi partie. Și atunci, martla, cristiani har, martma di de beli har, ojahuri gine bulebe, hutii iblisi spicebi, ratozi, siheș. Ratozi, hutii iblisi spicebi, siheș. Ratu ar შეგიძლია elementarulat, ro, șețcaleba mai zgauke, tot timp halx. Când im hridan, udos comisii, ca muș. Rapeheb ziarga, arkidiat. Cam odiseh, leg, chemis, amat, leg, chemis, gadangreuli. Zviri, ies. Da, e la paragos. Tkvenki, arahat, gigrebi, da, gemirebi, gemirebi, arian izbicebi, vinzi gzia. Vinz am dampal sistemas. Romlis mimarsa, tu ești katamebi, tavi konda, chahrelida, trese sada, amas moa cerhel, huale sada, amas moa cerhel. Rod, chahetrevi, kedan, rakuia, Budapesti, dan, tbiliši, chahetrevi, da, heli moa cerhel, imbiče, șetchalebas. Ratu arakete, tamas. Da, gamodihar, da, da, vaime, gigaria, gigaria, kiera, pitalo sirihar. Arrakatsihar. Și როცა გჭირდება დემნა გვასალიას, რო აჯილდოვებდნენ, იქი ხავი და ტაშს უკრავდი. Შენ რო თავმოყარე და შენ რო ზნეობრივი ადამიანი იყო, მართალა ვაშკაცი კაცი იყო, იქ ადგებოდი და წახვიდოდი და იმ კალაძეს ესე იყო პუშ შენი კაცობისო. Აი ამ პედარას როგორ აჯილდოვებ ღირსების მოქალაქეობით და იქ ზიხარ და ტაშს უკრავ. Და ტაშფანდურობ და იმას იმით ამაყობ, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღე. Შენ შიქხუ არა გაგიძია რა. Ვის აბოლებთ ბიჭო თქვენ? Da, dreș este răcuia. Es martla este nabozură. Ei, cât se bze meti să zizgari. Ai dampali zala me de dami ce zgulzi arme gule bara. Rotsa saciroi co. Iși co. Rotsa saciroi co. Iși co. Rotsa saciroi co. Marihuana este legalizată sunda dat. Rotsa saciroi co. Antidiscriminație ulic anunț cargi co. Rotsa saciroi co. Hutiul este zbicea bici gatzuri gatires. Coela periga getes. Ara, cartuele, ce am, cu ala berze, ce ai cu migu apurthon, roța patriarh m-a utrat, arți mașini gai meu, de am patriarh, este chiar, hmerti s-ar tăi, patriarh s-ar peșili, am halc s-am des.
და გამომივაქ და ვიღაცა იმაზე ფორუმზე და აღარ დაიღალეთ ამ ცარიელი სიტყვების რა ხარუხით? აი ეს არის რეალობა. აი ეს არის რეალობა და მეზიზღება ყველაზე მეტად ფარისევლობა. Da, vin sa cartuelușii, martla igebda, ironul ăsta, tradițiul ăsta, hmas, vela ganat guret, vela ganat guret. Da, da, uite, martla este cu ani șnire biruarie, da? Rucac ci debat, am rol stama șobe, rucac ci debat, im rol stama șobe. Elementarul zombor, vina gigaria, garibașuli, cemzia, agzruli, magisis, magisis, mas, ușișroibas, sakmero, turme me, David Garet, rovit saudi, amizgamo, turme me, mesrako, etnicul șuc, zoahui, webdida, ce mi-a gera undo. Da, დიდგორობის დღეზე დამიჭირეს. Da, ეგერა, აუ დაჭერილი 5 ივლისის ხალხი. Ჩამოდი, დაგიწყებენ რა, 5 ივლისის ბიჭებს მიუჭდა და კარტი ვეთამაშო ციხეში? აი ამდენი. Ბიო. შეიძლება ვიღაცები, დილეტანტები დააბოლოთ რა. Მაგრამ ჩვენ ხო ვერ დაგვაბოლებთ. Თევზის აზროვნება არ გაგვაჩნია ჩვენ. Ცოტა ღრმა აზროვნება გაგვაჩნია და კარგად ვიცით ვინ საიდან მოდიხართ რა. Და ყველაზე მეტად მეზიზღება ეს ფარისევლობა. თელიერი დაგიდგებოდა გვერდში. თელიერი დაუდგებოდა ბიძინა ივანიშვილს 2012-დან მოყოლებული დღემდე და შენიერი როცა შენ გვერდით არის, შენ ვერავინ გაგტეხავს. Თქვენ რო გდომოდათ ერის გვერდით დგომა. Თქვენ რო გდომოდათ თქვენ არ გინდოდათ სამშობლოს გვერდით დგომა. Რომელი მერაბ კოსტავა და მზვიად გამსახურდია თქვენ მყავართ, რომ თქვენ იდეას შეეწიროთ. თქვენ ხართ სადაც მერგებით ყველა პროპკას და წათ ახლა და უბრალოდ პოლიტიკურ სიტუაციას ასიაწყობს, იმიტომ რომ ეს ლიბერალები, ეს ნეოლიბერალები, რომელიც შხამავდნენ და ანადგურებდნენ ქვეყანას, ახლა გთხოვენ ომის დაწყებას და ომში რომ ჩვენი ქვეყანა ჩაერთოს. Მე რომ ამადლიან ეს კოცები, რომ ომი არ ხდებაო, ბიჭო. Მე რას მამადლი შეჩემის გადანგრეულო იმას რომ ომი არ ხდება. Მე კაი ბატონო, ჩემი სიცოცხლე მექნება საფრთხის ქვეშ. თქვენ სიცოცხლე საფრთხის ქვეშ აგაქვთ. მოპა ხალხზე მოპარული ფულით საფრთხის ქვეშ აგაქვთ. თანამდებობების ყველაფერი ოხრად დაგრჩება. პირველში თქვენ თავისთვის აკეთებთ ამას, თუ არა? თქვენ არ გეცოდებით. ისე როგორც 5 ივლისის ბიჭები არ გეცოდებოდათ. Და ისე როგორც სხვადან არჩენი არ გეცოდებოდათ. Ასე რომ, აი ეს ფარისევლობა არ უნდა იყოს რა. აი ეს აფირისტობა არ უნდა იყოს და არ უნდა იყოს ესეთი ათტრაკობა. გასაგებია, შეიძლება სახელმწიფო პოლიტიკას ჭირდებოდეს რაღაც პერიოდში გატარება, რაღაცაზე თავის დახრა, რაღაცაზე ჩუმად ყოფნა, რაღაცა წყნარად სიტუაცია. ამისთვის ასე ხდებოდა ეს. Იყო დრო, რომ დავით აღმაშენებელი წლების მანძილზე მიდიოდა და ხარკს უხდიდა თურქებს და მშვიდობაში ფულს იხდიდა. ასე გამოდიოდა. Da, გასაგებია ეს მე მესმის. გასაგებია მე ეს მესმის. Მაგრამ, ბიჭო, შედალოცული შვილო ადამიანი. Ხო შეიძლება, რომ იმ ადამიანებს ასე არ მოექცე. Და უთხრა, რომ კი ბატონო, მოგიხდა ეს ყველაფერი, მაგრამ ასე ჭირდებოდა სამშობლოს, ქვეყანას ჭირდებოდა. თქვენს ბიჭებო თუ ზიხართ ციხეში. Თქვენ თუ ზიხართ ციხეში, ხო? ასე ჭირდებოდა, სამშობლოს ჭირდებოდა, ქვეყანას ჭირდებოდა და შეგიძლია ამის გაკეთება? არ აკეთებდა. დაუშვათ დაიბრუნა ღარიბამ აფხაზეთი და ცხინვალი მაშინაც იგივე სიტყვიო რა. დაანებეთ ამ სულელების ლაპარაკს, თავი რა. აფხაზეთი და სამაჩაბლოს დაბრუნება კი არა, თქვენ კაი ხალხო, რაც არის ქვეყანა შეინარჩუნოს პირველ რიგში რა. ეს ერთი, მერე და მეორე. მე რა ჩემ ფეხებად მინდა, გინდა აფხაზეთის მიწა და გინდა სამაჩაბლოს მიწა, თუ იქ ადამიანები არ იქნა დაბრუნებული. Და როგორ გინდოდა თქვენ აფხაზების და ოსების შემობრუნება და იქ ცხოვრები დანარჩენი ქართველობის შემობრუნება, იმით რომ თბილისში, სოხუმში და ცხინვალში გეი პარადებს ჩაატარებდით? კარგი რა, კარგი რა, გააკეთა, გააკეთოს, კარგი და შევხედავ, რომ კარგი კარგს გააკეთებს. Კარგი არა, 5 ივლისის ბიჭები როზიან ციხეში. კარგი არა, მე აგერო ვარ სამშობლოდან შორს. ჩემ თავზე მაქვს მე ლაპარაკი. კარგი არა, რომ საქართველოს დაცლის პირასაა მისული. კარგი არა, ანტიდისკრიმინაციული კანონი როა მიღებული. ო კარგს რო კარგს ვარქმევ და ცუდს ვარქმევ, იმიტომ ამბობ ამ ყველაფერს.
ან დისკრიმინაციული კანონის მიღება იყო უსამართლობა, უზნეობა, იმ ბიჭების დაპატიმრება და უსამართლო ციხეში ჯდომა, ეს არის უზნეობა და უსამართლობა და ის რაც იქ ხდება და რაც იტლიკინა, ეს არის ფარისევლობა. აი ეს არის. Ასე რომ არ მჯერა რა ამა ფირისტოფის რა, ენას ძვალი არა აქვს ჩვენმა წინაპრებმა დიდი ხნის წინ თქვეს. Როგორც იმსახურებს, აი ისევ ლაპარაკობ ზუსტად ჩემო კარგო რა. Რა შეეხება აფხაზეთს და სამაჩაბლოს, იფიქრეთ ხალხო იმაზე, მიწა რაცა საქართველოში, მიწა, მიწა თუ გინდათ, ხო? მარტო მიწა ადამიანების გარეშე. იმ მიწასაც არავინ აღარ ხნავს და აღარ თესავს და აღარავინ არ ცხოვრობს იმ მიწაზე. ეგერ ყუთაში სოფელია დაცლილი. ამათ მართველობის პერიოდში. მე სიზმარი არ მინახია სტატისტიკურად დაუთვალე და დაუდევი სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის მინისტრსა უწოდე მოღალატეები. იმ აფხაზებიდან და ის სამაჩაბლოდან ისინიც გაიქცევიან დღევანდელ რეალობაში რო იყოს. მიწა კი არ უნდა გინდოდეს. ადამიანები და როგორი ცხოვრებ ადამიანებთან ერთად მომავალში ის უნდა გინდოდეს. ამაშია საქმე. ან ხელა მიტინგი ჩაატარეთ, ბიჭო. ან ხელა მიტინგი, ან ხელა ტაშფანდურობა გამართეთ და ელემენტარულად ერთი მიმართო აფხაზების და ოსების მიმართ არ გაგიკეთებიათ. აღარა მაქვს იმაზე საუბარი, რომ გქონდა მაგათი ორგანიზატორები აქ იქ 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 ზოგ ჩემს შინაურებს დაუკავშირდნენ, რა უქნათ, რა უქნათ. გასაგებად თუ ხარი. მე გარანტიას გაძლევთ, მე ჩამ დაგალაპარაკეთ, ოჩამჭირელი ბიჭი არის აფხაზი. მიმართავს აფხაზებს აფხაზურად მშვიდობისთვის თბილისიდან, ასევე ოსებს მიმართავს უსურად, რომ მშვიდობა ერთიან და ძლიერ საქართველოში. ეს ამის უფლებას არ მიცეს ამხანს. ამაზეც წინააღმდეგები წავიდნენ. და იმიტომ რომ ვიღაცა ელიტას 1000 გადანახტომს, იქ ხან მიშასთან რო იყვენ, ხან შევარდნაძესთან, ხან ბიძინასთან, ხან იმასთან, ეტაშფანდურად იქ. კეთზე მიგდით საქმე. დრო დავიდგარიჯ როგორ ახსენებდნენ ამის დირექტივა არ კონდათ. არ კონდათ ამის დირექტივა. დავიდგარიჯის ხსენებაზე აგერა ვარ მე. გამოქცეული და ეგერ რა ისა რა ქვია, იჩუკაიძე ციხეში იჯდა. და ვინც დავიდგარიჯზე ხმას იღებდა, კიდე რამდენზე იყო უშიშროებიდან საქმეები აღძრული. ეგერდებს აქ საქმეები. ნიკოლოზ ჯავანაძე როა რა ისე რას უკეთებდნენ იმას დავიდგარიჯისგან. ამა თუ როგორც თქვენ თქვენი ქვეყანა გიყვართ. როგორც თქვენ თქვენი ერი გიყვართ, ხო? აი ესე გაგიმარჯოთ ღმერთმა რა და გაგიმარჯვეთ. აუცილებლად დაგიმთავრდებათ მაგ ყველაფერი ის. ამიტომ ძალიან გთხოვთ რა, აი ეს ცოტა აზემოდით რა ხალხო. აზემოდით. მე ხა ბევრმა ძალიან იმნაირმა ადამიანმა დაწერა, რომელიც მე ამ ხალხისაც მესმის. მესმის, იმიტომ რომ თაქცეულია ქვეყანა გადაგوارების პირასა, მისული მთელი ერი ის და სადღაც თუ ღმერთი ხსენდა და სადღაც ქრისტიანობა ხსენდა და სადღაც რაღაცა ხსენდა. აღარა მაქვს საუბარი თუ იქრო ენა გაქვთ გადმოგდებული და ენით ზურგს იფხანთ. მე პირველი საუკუნიდან ვარ ქრისტიანები და მართლმადიდნები. რატო არა ქრისტიანობა მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული? რატო არა ელემენტარული? და რატო არ ეს სეკულარული სახელმწიფო? აფიქრით პატარა აზემოდით ხალხო რა. დევიღალე ამდენი ფარისევლების ლოზუნგებით რა. ეს თქვა, ის თქვა, ასე თქვა. ჩატარდა აქცია რა მოხდა. იტლიკინა რა მოხდა, რა შეიცვალა? რა სისტემა შეიცვალა საქართველოში? რა გაუქმდა ის მახინჯი კანონები? ხო არაფერი არ შეცვლილა. რა ემიგრაციაში არ გამორბის ხალხი? თუ რა მოხდა? ამაშია საქმე რა. კარგი, შემოკარგებო, აღარ შეგაწყენ თავს, მე ამის თქვა მინდოდა და რა ვიცი ახლა, ყველა შეიძლება მოატყულონ. რაც არ უნდა დაკვირვებული იყოს ადამიანი პოლიტიკა ისეთ საქმე არის, ყველა შეიძლება მოატყულონ, მაგრამ ღმერთს ვერ მოატყუებენ. ხე ნაყოფი შეიცნობ. ხე ნაყოფი შეიცნობ. რაღაცას კიდე დავიჯერებ მე ღარიბაშვილის და ქართული ოცნებისას, აი ხო დაბრუნდება, ჩამოეთხევა იმაში, რა ქვია, თბილისში. ფეხს რო დადგამ სტრაპზე, 5 ინჩის ბიჭებს გამოუშვებს გარეთ. აი მე კიდე დავიჯერებ რაღაცას. ქრისტიანობას, მართლმადიდებლობას, ქართველობას და იმას, რაც ესენი კონსერვატიზმს ეძახიან, თავდაუდებლად ებრძოდა.
cartuli oțneba, iseverogos naționaluri muzraoba, amis ședeghiaris, antidiscriminațiului canoni, amis ședeghiaris, paușta axlis canoni, amis ședeghiaris, schva, LGBT, tuatasi, ubeduri, filme bida, cadacene, biromlebici, momravle bulia, sazugadui brivi, mauțcheble, dandatcheble, tamtaure buli. Avem ceva imaginea ramă, cum e un satanist arhebze sau bari, da, e filme bida, ger, rai, rand, LGBT, bihat, video. Ramdeni, ce nu-i bici, da, ghiceriet, ma n-am de gândit, dar oanu imbri sam bebi, da, ramdeni, ger, psihis, care e bzegui, urcute, bia, dar ramdeni, cam e bicu, acna te visa, sa sa martlus, da, n-am zis. Gigarie, garib. Cacura trovila paracot, ce, mec, acar, da, ghizahit, da? Ați arda ghizahi, arceni, da, arceni, vinzi că ați atât tulis. Cați romelița, ai am colat pe și monațelia, am colat pe tamacos, dar demna guasalias, chede, ca ai mai zis că la cu ea. Hirseul mocala chede ca ahtu, mă zic, aș sucrau, dar ori helt, mei, mei, cați arbe zahi. Dar a cați, dar mi-a pe sarbe lui David, dar ce, să zic, cați unde ai. Mama, celi, cu etnis. Megobari, da, mergi și ele, bă, alții ca mei, deși. Ai, cargați zande vode, ciudă vă mocțet, mertha, megobrevo, chem ciudă vă bit sucolas, droibit, merti ost conișem. Gada iulis, eses gada iulis, eses zime periodici gada iulis, avela persac, da s-a srulit, es sibilcista, satanismise periodici, da am taur de bamali.